და გამოშვების ბოლოს გეტყვით, რომ სულ ცოტა ხნის წინ ვალერიან ცერცვაძე, რომელიც ერთ-ერთი სანქცირებულია და ის აღარ არის უკვე ქართულ მართლმსაჯულების სისტემაში 2017 წლიდან განცხადებას აქვეყნებს, მას უცვლელად გთავაზობთ. სურს განვაცხადო, რომ კატეგორიულად არ ვეთანხმები გაჟღერებულ ბრალდებებს. მინდა აღვნიშნო, რომ 6 წელია, რაც აღარ ვარ არც სასამართლო და არც ერთ სხვა სახელმწიფო თანამდებობაზე. შესაბამისად, ჩემი როგორც უადო მოსამართლედ მოხსენიება აშკარა წარმოადგენს ფაქტების შეგნებულ დამახინჯებას. აღნიშნული პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ აბსოლუტურად მცდარი და დაუსაბუთებელი ინფორმაციის საფუძველზე იქნა მიღებული ეს გადაწყვეტილება. ცალსახად მინდა განვაცხადო, რომ არასებობს არც ერთი ფაქტი და მტკიცებულება, რომელიც დაადასტურებს გაჟღერებულ ბრალდებებს. მიმაჩნია, რომ ყოველგვარი დასაბუთების გარეშე და უდანაშაულობის პრეზუმციის დარღვევით გაკეთებული განცხადებები ატარებს პოლიტიკურ შინაარს. ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ვფიქრობ, რომ აღნიშნული მიზნად ისახავს სასამართლოში გავლენის მოპოვებას და მის სრულ დისკრედიტაციას. ეს არის ვალერიან ცერცვაძის ოფიციალური განცხადება.